25 დეკემბერს ტრიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომა ჩატარდა. სხდომა საკრებულოს წევრებთან ერთად მუნიციპალიტეტის გამგებელი და საბიუჯეტო ორგანიზაციების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. Მას საკრებულოს თავმჯდომარე გოდერძი ცნობილაძე უძღვებოდა. დღის წესრიგი კი ამ დღეს 9 საკითხი იქნა განხილული, რომელთა შორის იყო 2014 წლის პროგრამული ბიუჯეტის დამტკიცება. ტრიბულის მუნიციპალიტეტის მომავალი წლის ბიუჯეტი 4.503.000 ლარში ადგეს. Danat 3.329.000 ლარით ინფრასტრუქტურული პროექტები დაფინანსდა. Აღნიშნული თანხით 2014 წელს კვლავ გაგრძელდება ქალაქისა და სოფლების შიდა გზების რეაბილიტაცია. ახალსოფლის სუცხვათის, ოჯოლა ჯვარისისა და ძიროვნის გარდა ბეტონის საფარიანი გზა დაიგება ასევე სოჩხეთში, ხრესილში, ნაბოსლევსა და კურსებში. ხრესილის თემშივე მოხდება ბუეთის ეგრეთ წოდებული ბრილისას ხიდის მშენებლობაც. Დაახლოებით 100.000 ლარი მოხმარდება ტრიბულში საცურაო აუზის აღდგენით სამუშაოებს. Აგრეთვე მოხდება მუნიციპალიტეტის თეატრის სახურავის შეკეთებაც. Რამდენიმე პროექტი წავიდა გარდამავალ ეტაპზე, რომ ადრე ზამთრის გამო ამ პროექტების დასრულება ვერ მოხერხდა. Არანაირი პრობლემა არ იქნება, ესე ჩვეულებრივად გამოცხადა გარდამავალ პროექტებად და აუცილებლად გახორციელდა მომავალ წელს. Რაც შეეხება შემდეგ კიდევ ახალ პრიორიტეტებს, ჩვენ წარმოადგენთ დაახლოებით 5.5 მილიონი პროექტები, მაგრამ რა თქმა უნდა ყველას არც ჰქონდა დიდი ილუზია იმისა, რომ ყველა პროექტს დაგვიფინანსებდნენ, მაგრამ ამ წუთში დაფინანსდა 3.329.000 ანუ მატება გვაქვს გარკვეულ წინა დაახლოებით 400.000-ით მატება. სამწუხაროდ ეხლა ჩვენ ქონდა წარდგენილი წლის პროექტები კიდე, წყალსადენების პროექტები, მაგრამ ამ პრიორიტეტებიდან გამომდინარე ჯერჯერობით ისეთ სავალალო მდგომარეობაში არ აქვს ჩვენ წყალსადენები, მაგრამ ნელ-ნელა ყველაფერს გავაკეთებს. Ფიქრობ, რომ ეს წყალსადენები, რომელიც შეეხება მაღაროს დასახლებაში, იქ არის წყალსადენის პრობლემა და საწირის დასახლება, ფიქრობ, რომ ადგილობრივი ძალებით შევძლოთ მისი მოწესრიგება და რეაბილიტაცია. საკრებულოს ხდომაზე განხილულ საკითხთა შორის დღის წესრიგში იყო ასევე გათვალისწინებული ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის დებულების დამტკიცების შესახებ ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2013 წლის 1 აპრილის ნომერ 6-ზე დადგენილებაში ცვლილებების შეტანა. ცვლილებები შევიდა აგრეთვე ტყიბულის მუნიციპალიტეტის საფინანსო სამსახურის, ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურისა და ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის ზედამხედველობის სამსახურის დებულებებში. ცვლილებების საფუძველზე ზედამხედველობის სამსახურში და აუდიტის ფუნქცია დაეკისრა. საფინანსო სამსახურში კი შესყიდვების განყოფილება შეიქმნა, ხოლო ინფრასტრუქტურისა და ეკონომიკის განვითარების სამსახურში დაგეგმარების განყოფილებას მშენებლობაზე ტექნიკური ზედამხედველობის ფუნქცია დაემატა. განვიხილეთ მუხლობრივად აბსოლუტურად ყველა პრიორიტეტი, ყველა საკითხი, ყველა სფერო განვიხილეთ და შესაბამისად საკრებულო მიიღო დადგენილება, რომ დამტკიცდეს 2014 წლის პროგრამული ბიუჯეტი. Მართალია, იქ არის საკითხები, რომლებიც შემდეგ წლის განმავლობაში შეიძლება გადასახედი იყოს, მაგრამ მთლიანობაში ჩვენ ბიუჯეტი გვაძლევს იმის საშუალებას და იმის შესაძლებლობას, რომ 2014 წლის 1 იანვრიდან უკვე დავეწყოთ ჩვეულებრივად ახალ სტილში, ახალი პრიორიტეტებით მუშაობა და საკრებულო თვითმმართველობამ გააგრძელოს თავისი ფუნქციის შესრულება. Ამავე დღეს საკრებულოს ხდომაზე მოხდა ტყიბულის მუნიციპალიტეტის კურსების თემის გელათის დასახლების ნომერ 57 ქუჩისთვის პაპუნა მეტონიძის სახელის მინიჭება.